მოგესალმებით, თქვენი მყოფებით ტარო სარხზე. დღეს მინდა ტარო გავშალო ასეთ თემაზე. რა საჩუქარს გიმზადებთ სამყარო ძალიან მალე? რა ჩქარობს თქვენკენ? ეს ძალიან გავრცელებული შეკითხვაა ტაროლოგებს შორის. ძალიან ბევრს აინტერესებს, ხო? რა საჩუქარს გიმზადებთ სამყარო? რა საინტერესოა რა? რა ჩქარობს თქვენკენ? აბა ვნახოთ. Კარგად ავჭრი დასტას. Შეგახსენებთ, რომ ტარო მუშაობს ლატარიის პრინციპით. Ეხლა ვისაც შეხვდა ეს ვიდეო, მისთვის არის ეს. Ვიდეო აქტუალურია, როგორც ეხლა ამ წუთას, ის იქნება აქტუალური ნებისმიერ დროს, როცა მნახველი ნახავს მას. Არ არის აუცილებელი ყველა სიტყვა რეზონირდეს თქვენს მიმართ. Დარჩით ვიდეოს ბოლომდე. Შეიძლება რაღაცა ისეთი ინფორმაცია წამოვიდეს ტაროდან, რომ აი გაუცებული დარჩეთ. Რომ იმდენად ახლოს იქნება თქვენს სიტუაციასთან. Ამას ქვია რეზონირება. Კარგით, ესე იგი ტარო გაიშლება შემდეგი სქემის მიხედვით და ამ სქემაზე განლაგებული იქნება 6 შეკითხვა. 6 პოზიციად გაიშლება ესე იგი ეს სქემა. Კარგი. პირველი შეკითხვა. როგორ ხედავთ თქვენ ტარო ამჯერად პირველი? Მეორე, როგორ ხედავს ტარო თქვენ სიტუაციას? Რაზედაც ფიქრობთ ძირითადად? Მესამე, ენერგოინფორმაციული ველი, რომელიც თქვენთან ტრიალებს, როგორ ხედავს ამას ტარო? Მეოთხე, როგორ ხედავს ტარო უახლოეს ცვლილებებს თქვენს ცხოვრებაში? Მეხუთე, რა სახის ცვლილება იქნება ეს, როგორ ხედავს ტარო? Მეექვსე, რას გირჩევთ ტარო მოახლოებული სიტუაციისთვის? აბა ვნახოთ. ვნახოთ. პირველი. როგორ ხედავთ თქვენ ტარო ეხლა, ამჯერად? ამჯერად. თქვენ ხედავთ ძალიან ისეთ სიტუაციაში, გაწონასწორებულ სიტუაციაში, ძალიან კმაყოფილი თქვენი არსებული სიტუაციით და კარგი მოლოდინებით. იცით რა, თქვენ გრძნობთ ამას ქვეცნობიერად, რომ თქვენ რაღაცა კარგს იმსახურებთ, გესმით? Აი ისეთი სიტუაცია გაქვთ. ქვეცნობიერად ამას გრძნობთ. აბა ვნახოთ, აი აქვე დავსვავ შეკითხვას, რამდენად შეესაბამება სიმართლის კი არა რეალობას ეს თქვენი განწყობა. ეს თქვენი განწყობა. იცით, მთლიანად შეესაბამება რეალობას, მაგრამ საჭირო რაღაცა ქმედით უნარიანობა თქვენგან, რაღაცა უნდა მოიმოქმედოთ იმისათვის, რომ აი ეს ჩანასახში რაც არის, ხო, აი ეს წარმატება, მივიდეს უყოფილად ბოლომდე. თუმცა ისედაც მივა, მაგრამ რაღაცა არის საჭირო თქვენგან აქტიურობა. ამ შემთხვევაში პასიურობა არ იპარგებს. Შემდეგ, როგორ ხედავს ტარო თქვენ სიტუაციას, რაზედაც ეხლა ფიქრობთ ძირითადად? როგორ ხედავს ტარო სიტუაციას? სიტუაცია არის ემოციური, ფიქრობთ, მაგრამ ეს არ არის აი ამოვიდა თქვენი ფიქრები მამაკაცის მიმართ. ეს მამაკაცი არის თქვენი სული და გული, რითგან აი ენერგიებით გავსებთ, ძალიან პოზიტიური, შეიძლება ითქვას, რომ თქვენი საყრდენია ეს მამაკაცი, სულიერი საყრდენი. Და გაძლიერებთ ეს პიროვნება. Შემდეგ, ენერგოინფორმაციული ველი, რომელიც თქვენთან ტრიალებს, როგორ ხედავს ამას ტარო? აბა ვნახოთ, როგორ ხედავს ამას ტარო. ენერგოინფორმაციული ველი. შესანიშნავია, ძლიერია, ძალიან ძლიერი ენერგეტიკა. Აბა ვნახოთ ოშოძენ ტარო, როგორ ხედავს, მოვიშველიოთ მეორე დასტა. ეს არის დასტა ოშოძენ ტარო, რომელიც პირდაპირ ენერგიებს ხედავს. გესმით, ეს არის ეზოთერული ცოდნით გაჯერებული დასტა. Თითეული არკანი არის ეზოთერული სიბრძნით დატვირთული. აბა ვნახოთ, როგორ ხედავს ოშოძენ ტარო ენერგეტიკულ ველს თქვენთან. Ventan. Ai ce mu cargo? Ftis madli,
დიდი ენერგია ტრიალებს თქვენთან, დიდი, დიდი ენერგია. Pozitivuri energie, da debiti energie, ratstavaria. Ese igi mesame, meotche, rogor hedavs, aru uahloves, sulilebeps, kvens, chovre bashi, rogor hedavs, uahloves, sulilebeps, pamnahot, uahloves, sulilebeps, truarit, kvens, chovre bashi, cemuk argon, nandvilat, aris, kvens, chovre bashi, sulilebeps, tru, radicalorit, sulilebeps, tru, tanac. Runda sheits, valos, raca, schwanera, dar sheits leba. Ცოტა მღელვარეა ეს ცვლილებები, მაგრამ ნახეთ, ნახეთ რამხელა, რამხელა როიტყვიან, აი ფინანსური, უფრო კარიერული, წინსვლა გელით, გაძლიერება გელით, გესმით, ფინანსურად, კარიერული თვალსაზრისით. დიდი, დიდი გამარჯვება გელით ფინანსური თვალსაზრისით. Ეს მეოთხე. Მეხუთე, რა სახის ცვლილება იქნება ეს? Როგორ ხედავს ტარო, რა სახის ცვლილება იქნება ეს? Აი ჩემო კარგო, ეს ხართ თქვენ. თქვენ ხართ როგორც ძლიერი ქალბატონი. Ცვლილებები გელოდებათ ყველა მიმართულებით, როგორც პირად ცხოვრებაში, ასევე ფინანსურად, კარიერაში. Თქვენ ხართ როიტყვიან, აი აქ ძლიერი ქალბატონი, რომელიც აღწევს თავის მიზნებს, თავის დასახულ მიზნებს. Amisvis gaachnia mas didi potentsiali. Da ai svadasva mimartulebit aghtsevt, itsit tsarmatebas. Svadasva mimartulebit. Da tken amis unari gaqvt, itsit ai kvetsnobieri unarits gekhmarebat, itsit ai am tsarmatebis migtsevashi. Ragatsa zala karnakhobt. Da mekse ras girchevt taro moakhovebuli situatsiistvis. Раз гирчевт таро муахлобули ситуацииствис гирчевт сибрцнес чему карго гирчевт сибрцнес гацонасцоребулобас ро миигот эс саткенот диди бедниереба гелодебат хтис мадли შეიძლება итквас Ai nahet, ghtis madli. Gamarjveba. Nahet, pirat chovrebashi, rogori pirovneba gelodebat, roitqven sabedo. Ai sachukarits aseti mesmis samparodan. Ai ჩქარობ ჩემო კარგო თქვენკენ დიდი ბედნიერება როგორც პირად ცხოვრებაში ასევე კარიერული წინსვლა ამას შეხედეთ როგორი გამარჯვება გელოდებათ მიზნების მიღწევა შეგიძლიათ ეს არკანი დასკრინოთ შეინახოთ და რამდენჯერაც დახედავთ გაგახსენდეთ აი ეს ტაროს გაშლა რა შეკითხვასთან დაკავშირებით ამოვიდა ეს ესე იგი ჩვენ ვშლით ტაროს კარტაზე თემაზე რა საჩუქარს გიმზადებთ სამყარო ძალიან მალე რა ჩქარობს თქვენკენ თქვენკენ ჩქარობს დიდი წარმატება როგორც პირად ცხოვრებაში ასევე ფინანსური თვალსაზრისით და ტარო რასაც ესე იგი გაფრთხილდით რას გირჩევთ ტარო მოახლოებული სიტუაციისთვის თქვენ ტარო გირჩევთ მოახლოებული სიტუაციისთვის აი რას გირჩევთ რომ დიდი სიხარული დიდი როიტყვიან აი არ დაკარგოთ თავი აი ამ ხელა ბედნიერებით ხიფში არ ჩავარდეთ და მიიღოთ ეს თქვენი ბედნიერება როგორც სამყაროდან საჩუქარი ხო აბა ნახოთ აქ ოშოძენ ტაროც რას მეტყვის რას მეტყვის ოშოძენ ტარო როგორ ხედავთ ოშოძენ ტარო აი ამ მოახლოვებულ აი ამ სამყაროს აი ამ საჩუქარში აი ამ ნაჩუქარ სიტუაციაში ამ ბედნიერ სიტუაციაში როგორ ხედავთ ოშოძენ ტარო თქვენ ამ ბედნიერ სიტუაციაში რომელიც ჩქარობს თქვენკენ მართლა ჩემო ასეთი გაშლა кайხანია ამ ქონია ნახეთ ჩემო კარგო როგორი დაახოვებული ხართ თქვენ აი ეს არის ბედნიერი ვარსკვლავი რომ მოწყდება ხოლმე ციდან და რომ ჩავიფიქრებთ ხოლმე ვარსკვლავთ ცვენა ბედნიერი ვარსკვლავთ ცვენა აი როიტყვიან შეგიძლიათ ფეხი ფეხზე გადადებული კონდეთ და ისე იყოთ
მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ თქვენ ხილში ჩავარდეთ. გესმით? Რაც უფრო დიდი ბედნიერება მოდის ადამიანთან, უფრო მეტად ფრთხილად უნდა იყოს, კი არ უნდა მოდუნდეთ, უნდა გაუფრთხილდეთ ამ ბედნიერებას, უნდა გაუფრთხილდეთ ამ წარმატებას, გესმით? Რომ ხელიდან არ გაგიფრინდეთ. Აი ამაშია საქმე. Აი როგორ ნახეთ, როგორი თანადგომა თქვენი ყოფნა სამყაროსთან, აი მთლიანად ჰარმონიაში ხართ სამყაროსთან. Სულიერ სიმშვიდეს გრძნობთ ისეთ ჰარმონიას, ისეთ ბედნიერებას, რომ შეიძლება ითქვას, აი ყველა მიმართულებით რომ გიმართლებთ, ყველა მიმართულებით. Დიდ ენერგიას გრძნობთ. Დიდ ენერგიას, დიდ თანადგომას, ამას შეხედეთ, დიდ თანადგომას, ყველა მიმართულებით, ყველა ენერგიები, აი ზეციური მფარველი ანგელოზები თქვენთან არიან, ზეციური მასწავლებლები, ზეციური მფარველი ანგელოზები, მთელი ენერგიები, აი არ ვიცი, ძალიან იშვიათი გაშლა, ძალიან, ძალიან ორიგინალური, ძალიან კარგი და იშვიათი. Ხო, აი ასეთი იყო ჩემო კარგო ჩვენი დღევანდელი გაშლა და კიდე მინდა, იმიტომ რომ რაღაცა მინდა დავამატო, აი არ მინდა რომ მოვწყდე, აი კიდე მინდა ვიტრიალო აი ამ სასწაულად პოზიტიურ ტაროს გაშლაში, ამ პოზიტიურ ინფორმაციებში მინდა რომ ვიტრიალო კიდევ და მოვიფიქრებ ახლა რაღაცა, შეგითხოთ და კიდევ მოგაწოდებთ რაღაცა ინფორმაციას. Ესე იგი, თქვენ უყოფებით ტაროს არხზე და მიმდინარეობს ტაროს გაშლა ასეთ თემაზე. Რასაც უკარს გიმზადებთ სამყარო ძალიან მალე, რა ჩქარობს თქვენკენ? Მოდით ახლა აქ ესეთი შეკითხვა დავსვათ. Როგორი იქნება თქვენი მეორე ნახევარი? Ეს თქვენ ესე იგი აი ამ საჩუქართან, აი ამ სამყაროს მიერ საჩუქართან დაკავშირებული, აი ეს თქვენი პირადი საკითხები რა პიროვნებასთან არის დაკავშირებული? Როგორია ის პიროვნება? აბა ვნახოთ. Როგორია ის პიროვნება? ვნახოთ. აბა პიროვნება, რომელსაც გიგზავნით სამყარო თქვენ, შეიძლება ითქვას საბედო. Როგორ ხედავს ტაროს კარტი იმ პიროვნებას, რომელსაც გიგზავნით სამყარო? Ძალიან მალე, ძალიან მალე. ძალიან მალე. შესანიშნავი პიროვნება ჩანს ჩემო კარგო და რაც თავარია თქვენ უყვარხართ, თქვენ ეყარებით და აი გამარჯვებულია ეს პიროვნება, წარმატებული ადამიანია, გესმით? თქვენ გელოდებათ წარმატებული ადამიანის გვერდით ცხოვრება. Თქვენ ამას ქვეცნობიერად ვერ გრძნობთ, იმიტომ რომ თქვენ ჩახართ აქ ისეთი ადამიანი, რომელსაც ინტუიცია აქვს ძალიან განვითარებული. Როგორ ხედავს ტარო თქვენი ერთად ყოფნის პერსპექტივას? აბა ვნახოთ. Როგორ ხედავს ტაროს კარტი თქვენი ერთად ყოფნის პერსპექტივას? აი ნახეთ ჩემო კარგო, ცოტა ხანს იქნებით ერთად და შემდეგ სავარაუდოდ უფრო დიდი პერსპექტივით მოხდება თქვენი დაქორწინება. აბა ვნახოთ დაქორწინების პერსპექტივას, როგორ ხედავს ტარო. აბა ვნახოთ. დიდი პერსპექტივაა ჩემო კარგო სამყაროდან, დიდი მადლი მოდის თქვენზე, დიდი მადლი. Კარგით, აი ასეთნაირად დავასრულებ მე ჩვენს დღევანდელ გაშლას. აი ნახეთ, მინდა გაჩვენოთ თქვენ, ნახეთ როგორ ხართ, ძლიერი ქალბატონი ხართ, ძლიერი ქალბატონი, რომელიც იმორჩილებს აი ამ სიტუაციას, თავის საკეთილდღეოდ იმორჩილებს, გესმით? აკონტროლებს სიტუაციას აბსოლუტურად 100%-ით ხართ ძლიერი ქალბატონი. Ძლიერი განვითარებული ინტუიციით. Აი ესეთი იყო ჩემო კარგებო დღევანდელი ტაროს გაშლა. Გავშალეთ ორი დასტა, ოშო ძენ ტარო და ტარო რაიდერი. ასეთ თემაზე, რასაც უკარს გიმზადებთ სამყარო ძალიან მალე,
რაჩქარობს თქვენკენ. Informația am avut ძალიან კარგი, ყველა მიმართულებით, შეიძლება იყოს აი ღვთის მადლი მოდის თქვენზე, ვინც მიყურებთ ღმერთმა ქნას, რომ თავიდან ბოლომდე რეზონირდეს თქვენზე, ჩემო და კიდევ შეგახსენებთ, რომ გაუფრთხილდით აი ამ მადლს, ამ ღვთის მადლს, რამდენადაც როცა ჩვენზე წარმატება მოდის და ღვთის მადლი გადმოედინება, ამას ჭირდება გაფრთხილება. Ილაპარაკეთ ცოტა და მიიღეთ ეს ღვთის მადლი თქვენ საკეთილდღეოდ. Გაუფრთხილდით, მოუფრთხილდით და ჭკვიანურად გამოიყენეთ. Აი ეს არის ჩემი რჩევა, ჩემო კარგო, რომ როგორც მოვა, ისე არ წავიდეს თქვენგან. Აი ეს უნდა გახსოვდეთ სულ. Ასე დამგვარად ჩვენი დღევანდელი ტაროს გაშლა დასასრულს მიუახლოვ და გამოიწერეთ ტაროს არხი. Აგრეთვე შეგახსენებთ პერსონალური გაშლის მსურველებს ჩემს ტელეფონის ნომერს 599577 343. ვიმეორებ ტელეფონის ნომერს 599577 343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ WhatsApp-ის ან Viber-ის აპლიკაციებში მოხდება ტაროს გაშლა. Თქვენ დასვათ შეკითხვებს ტარო გიპასუხებთ. Აი ასეთნაირად ხდება. Აგრეთვე არ დაგავიწყდეთ ვიდეოს ქვემოთ და ლაიქება. Ეს იქნება თქვენგან ერთგვარი მადლიერების გამოხატულება, რაც აუცილებელია ტაროსთვის. Ტარო, როგორც იცით, თქვენ ზეციურ ძალებთან არის დაკავშირებული და აი ამ ზეციური ძალების მიმართ მადლიერების გამოხატვა არის აუცილებელი ფაქტორი და ეს არის ტაროს პრინციპი, ტაროს მუშაობის პრინციპი. Მადლობთ, რომ მომისმინეთ, მადლობთ, რომ მიყურეთ და მადლობთ, რომ მადლობთ მას, ვინც გამოიწერეთ ტაროს არხი და ვინც ეხლა გადაწყვეტს, რომ გამოიწეროს ჩემი არხი. Minda დაგემშვიდობთ აი ამ ძალიან პოზიტიური განწყობით. Გისურვოთ ბედნიერება, ჯანმრთელობა, კარგად ყოფნა და ღვთის მფარველობა. Ეს არის მთავარი. Მომავალ შეხვედრამდე.